სოციალური პრობლემები და მუდმივად მოსახლეობა სიღარიბის სხვას ქვემოთ იყო და ყოველთვის იყო ეს პრობლემა. მაგრამ ეს არ არის არგუმენტი და ისიც არის მე იქნება არ ვიცი ხა ყოველ შემთხვევაში არ მეჩვენება ნამდვილად ესია, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ სოციალური პრობლემა არის მნიშვნელოვანი თემა, არ შეიძლება მუდმივად გზაზე, მილზე, კანალიზაციაზე ლაპარაკი. არ შეიძლება, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მოსახლეობას აქვს ღირსების განცდა. ისიც აწუხებს სამართლიანობა, უკანონობა, უსამართლობა, თავისუფალი მედიის არ ქონა, თავისუფალი არჩევანის არ ქონა. რას აპირებთ? ისიც ქვე რომ გაგისტუმრებთ ამ ხელისუფლებიდან ძალიან მალე. ვაპირებთ, რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი, მედია იყოს თავისუფალი ზეწოლისაგან, საარჩევნო კოდექსი იყოს დემოკრატიული, რომ საარჩევნობა დამყარდეს და არჩევითობა იყოს, რომ თავისუფალი არჩევანის გამოხატვის საშუალება ქონდეს, რომ ეროვნულ ფასეულობებს არ დაბეტაკოთ და არ დავანგრიოთ განათლებაში ინსტიტუტი და არ დავანგრიოთ. აი ამ არა, ნუ რა ვაპირებთ ყოველთვის გვეუბნები, აი თქვენ რას ამას ვაპირებთ? ის უკანონობები რა ჩაიდინეთ თქვენ ამ წლების განმავლობაში, ამისთვისაც პასუხი უნდა გაგებინოთ, რომ სამართლიანობა აღდგეს. ის რა ჩამოაცვით ხალხს და მიისაკუთრა თქვენმა ლიდერებმა, ისიც უნდა კანონიერად ყველაფერი ისევ დაუბრუნოთ ხალხს. აი ამას ვაპირებთ. კარგი, რაღაც ამ კერძო საკუთრებასთან დაკავშირებით მინდა გამოგიხმაროთ. მე საათნელიერე ხალხი. რაუხელი ჩვენს პარტიისო. რაუხელი მითხარი. რაუხელი ჩვენ ბატონებმა მითხარი თამაში. არ გიძათ პროცესი. საათნელიერე ხა აი ამ სტუდიაში გავარკვიოთ ჯერ ამ კიბახავოსთან დაკავშირებული პრობლემები, რომელიც იწყება იმით, რომ ჯერ კიცმარიშვილს წაათვა. ვინ წაათვა ბატონობა? არის ეს ისტორიები ხო და როგორც ხავიორი ხავიორი წაათვა ჯერო იმას რუსავიორი წაათვა არამარიშვილი ხავიორი არის საუბარი ბატონობაში როგორც არის ეხა ის რეალობა რაც დღეს არის ნახა არა ბატონობა სასამართლოში მიდინაროს მუშო საჩვენებში მიდინაროს რომ სასამართლოში რეზიდენცია დარჩა, ნინო მარტო. ბატონო, ისტორიები აღარ დავაშა რუსთავიორს რა შეიძლება. რუსთავიორს რა შეიძლება. მე ბატონო, პრეზიდენტის დავალებით შეიძლება ქიბარქალაშმა რუსთავიორი და ეს იყო მხოლოდ რაღაც ფორმალური პროცედურა. მოდით ახლა თორმეტი საუბრას ვიზახით ამ უყურებს ყველა. რუსთავიორი იყო გარდამავალი დროშასავით, რომელსაც გადაცემდნენ სანდო ბიზნესმენებს. ეს თემა მაინც ვიცით ძალიან კარგად. ბატონია, თუ თქვენი ყოფილი თანამებრძოლები ისევ აღმოჩნდნენ ქუჩაში აქტიური პროტესტის ტალღაზე. თქვენი გავიარა მოსწორება, მე მოსწორება ჩვენ ხალხს. კი ბატონო, ხალხი თუ გამოვიდა ისევ ქუჩაში აქტიურად როგორც იყო წინა წელს. რასიზამ თამშოთ. სადაღმო თუ ხალხი ძალიან დიდი რაოდენობის ხალხი გამოვიდა ქუჩაში, მე მივალდივ ჩემთან ხალხთან და დავაყენებ საკითხს, რომ იმ დღესვე უნდა დაიწყოს მზადება პლებისიტის ან რეფერენდუმის როგორც უნდა გაწყვიტონ და გადაწყვიტონ სახმა რა უნდა ჩატარდეს, რომელი არჩევნები და სამი კითხვა უნდა იყოს, რომელი არჩევნები გინდათ და ჩატარდეს და გაკეთდეს. აუცილებლად ესე ხდება. მე ჩემ ხალხთან ვიყავი ყოველთვის, ომშიც, ერთ ომშიც, მეორე ომშიც, მიტინგზეც, შიმშილზეც, ფოტოშოუ შიმშილზე არ მოდიოდა ხალხი, მაგრამ არ უშავს მაინც შიმშილობდით. ორი კონსტიტუციური ვადებში ვიდოდა არჩევნების ჩატარება. ბევრი რაღაცის გამო მე ყოველთვის ვიძახი ის რაღაცა. გადაგგმობა, ხო იცით? ვერც ერთ შემთხვევაში. ხო იცხოვდით გადაგგმობა? რასა? სააკაშვილი მე ხო გადაგგმობა. კონსტიტუციურ ვადებში არჩევნების ჩატარებას. მე ეს ფათაშო სახლები რომ ჩამოვიდნენ ზემოდან. დავაწყებეთ ისე რომ დინო ბურჯანაძის გადაგგმობა ხო ხარო მე რომ პლედებს არ გვახურავსო და ისე დავაწყებეთ ეგ და მე ეხლა დავიდნენ ერთად დაიჭინე ერთად დავაპარაკო. ეს არის იმიტომ რომ ეს არის კულმინაცია ყველაფრის როდესაც აგირებ დავშა სააკაშვილს და იქ მეორე პირი ვინც იყო იმ წუთში
ის არაფერ შუაში არ არის და ეხლა იმათან ერთად აკონ და არ იქნება მომთ ახლა 5000 და 3000 კაცზე გამოვდი რომ მე პირველი დავაყენებ საკითხს რომ უნდა გადაწყვიტოს ხახმა როგორ ჩატარდეს აქციონები და რა დროს და რა ვადებში ამას ხოულობდი ჩვენ ადრეს ოღონდ ადრე ვადანდოს ხეთ ხოლობდით პირიქით რომ არ გაგრძელებული იყო და კონსტიტუციურ ვადებში ფოთაშეს რომ მაბრალებენო და ამ ყაუხარია პარლამენტში ყოფნაო ჩვენ ამბობდით რომ სექტემბერში და სექტემბრამდე გაწევ გადაწეული არჩევნები და აბრუნეთ უკან და ჩატარდეს გაზაფხულზე და მაისში 6 თვე გაგრძელებულ პარლამენტ ჩვენ თვითონ თხოვობთ რომ მოკრეჭო და ასე ვთქვათ ის პერიოდი მოუმატეს რა შეიძლება იმ ხალხს რომელიც გამოვა ქუჩაში და დააფიქსირებს თავის კონკრეტულ მოსაზრებას რა მიმართულებითაც არ უნდა დაადგინოს რა საკითხთაც არ უნდა ქრისტიანა პრეზიდენტის გადადგომა პარლამენტის გადადგომა თუ თავრობის თუ კიდე სხვა ვინმეში და ეს ხალხი იქნება ნამდვილად დიდი რაოდენობის გამოვა ხალხი მე შეხვდეთ გავა და დავდგები და მოვითხოვ სასტრაფო ვერ უჩატარდა პლებისიტი ხო ჩატარდა პლებისიტი და გამაიმარჯვა ფოთაშვილი იმას მაგრამ კონსტიტუციური ვადებში ჩატარდა საჩვენო კითხვა აქვს მე დავაყენებ ესე ბიჭო ეხლა ესე განსაზღვრა რომ ვიღაცას უნდა ვიღაცას არ უნდა ვიღაცა ეთანხმება ვიღაც პარტიები არ ეთანხმება ვიღაც ეხლა იმ პარტიებში შიგნით რა მოხდება მე თუნდაც ის არ გეტყვით არანაირი ერთობა აი ფიჩი მოწერა ხელი არანაირი ერთობა საარჩევნო არ შედგება. საარჩევნო და როცა გამოვდიოდი იქიდან, როცა წამოვედი იქიდან, უმრავლესობა არ დაპირებს საარჩევნო და არ დაპირებს და რომ დახლიჩეს ოპოზიცია და რომ დააქციეს ეგ ოპოზიცია და რომ დაყვეს ნაგრეჯებად ესე ამაშია ფერი. ვინ დახლიჩა ბატონო? ვინ დახლიჩა და იმან? პიროჩეთმა. ვინ და ვინც იქ იყვნენ? და ძალიან კარგად ვიცით ვინ დახლიჩა. ძალიან კარგად. ვის ოფისში ხდებოდა? ვინ დახლიჩა? ბატონო გუბას საავტონო და ვინ დახლიჩა? გაბატონო ეგაც. მე მგონი გამოხდით ერთხელ. არა, ხო ხო ცოტა არა, ცოტა. ვინ და თქვით რომ ჩვენს მოვიაზრებით ალბათ იმ ერთობაში როდესაც ახლები და რესპუბლიკელები აკეთებენო. ვინ დახლიჩა ოპოზიციაში? და იქიდან პასუხი მიიღეთ ფიქრეთ ახლა ჩვენ არავითარ გარჩერებას ახსნათან ევროპელებს. აი ესე და მინიშნება გასაგებია. მინიშნება გასაგებია, გეუბნები ჩვენო. ფაქტებს გეუბნები. ვინ დახლიჩა? ვის პირველი გავიდა ოპოზიციური გარჩენებიდან? ვის მეორე მიყვა იმას? შეიძლება რომ ჩემ მოსულს. მე არ დაამთავრა. აი ხარტომ არ არის გარჩენებული და გაერთიანებული ოპოზიცია ამას მეათე თვითმოვერებს შეიძლება, მაგრამ უნდა გავიმეორო. გაერთიანებული ოპოზიციის ერთად პირველი შეცდომა იყო რომ მივეცით საშუალება ახლებს რომ გაერთიანებული ოპოზიცია ამ სხვა პარტია და კიდევ ერთი პარტია საერთოდ არ ყოფილა. ბატონია ის გაერთიანებული ეხლა ერთი წამი მიდება. ზუსტად ერთი წამი მიდება. ეს არ უნდა მომხდარიყო და ის ისმა შემოსულიყვნენ გაერთიანებული ოპოზიციაში და შემდეგი გაერთიანებული ოპოზიციის არ დაშლის არ დაანგრევის ერთადერთი საშუალება იყო ყველა შესულიყავი პარლამენტში ერთ ფრაქციაში ყოფილიყავი და ის იქნებოდა გარანტი იმისა ყველა ვიძგებოდა ერთად და თუ არა და რელიგია იქნებოდა და თუ არა გარანტი და ინშალა ყველაფერი მე დავშალე რეპლიკები ამ თემაზე აი გარი ეგ ამბობ გასავლე ყველა მე რეკენებული ოპოზიცია არავის არ დაუშლია ესა პოლიტიკის ამბავია და შეკვეთის ამბავია და საზოგადოება მარადიულად არის მაშინ შეკვეთა იყო რომ ჩვენ გაგვეშვა მიხეილ სააკაშვილი ეს შეკვეთა ვერ შევასრულეთ. ამიტომ ის გამოწვევა და ის პრიორიტეტი, რაც გაერთიანებულ ოპოზიციას ჰქონდა, ის ვერ შესრულდა, ამიტომ დაიშალა. ამიტომ ჩემო ძირფასებო ფორუმა გუშინ ხელი რო არ მოაწერა იმ დეკლარაციას, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ეს იყო, რომ მექანიკური გაერთიანებები დეკლარაციებით რაღაც პრობლემების გადაწყვეტებით ჩვენ უფრო სიღრმისეული და უფრო სერიოზული კონსულტაციების მომხრენი ვარ, ჩვენ ამას დავიწყებთ, შემოგთავაზებთ ყველას პოლიტიკურ ორგანიზაციებს, ოპოზიციის წარმომადგენლებს და მარტო ამით არ შემოვიფარგლებთ საზოგადოებრივ ორგანიზაციებსაც. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ გარკვეული პოზიციის გარშემო და არა ის, რომ მარტო მიშა წავიდეს, მარტო მიშა წავიდეს, არა, მე რა იქნება, ისიც მაინტერესებს მე და სიმართლე რო გითხრათ, უფრო მეტად ის მაინტერესებს რა. იმიტომ რომ არასდროს არ დაითვალა აქ, არასდროს არ დაითვალა რა იქნებოდა შემდეგ. ყოველთვის საქართველოს სამწუხაროდ ეს არის პოლიტიკური პრიმიტივიზმის საკითხი, თუმცა დიდი კულტურის მემკვიდრეები ვართ, მაგრამ პოლიტიკური კულტურა ჩვენ ნაკლები გვაქვს. ამას ობიექტური მიზეზებიც აქვს. არასდროს ჩვენ არ განვიხილავდით რა უნდა ყოფილიყო. ყოველთვის საქართველოს პოლიტიკა იყო პერსონების გარშემო, ის მაღალია, ის დაბალია, იმას ის ფერთვალები აქვს, ის მელოდია, ის ჩუქანია, ის გამხდარია. ასე არ არის.
უნდა მივეჩვიოთ ვირფასო მეგობრებო, თანამოქალაქეებო.